ნარკოტიკული და ფსიქოტროპული ნივთიერებების რეცეპტების გარეშე გაყიდვაზე შესაძლოა სანქციები გამკაცრდეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივით აფთიაქებში მსგავსი ნივთიერებების ურეცეპტოდ გაყიდვის შემთხვევაში პირველივე ჯერზე აფთიაქის მფლობელი სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიეცემა და შესაძლოა ფარმაცევტული საქმიანობის უფლება 10-დან 20 წლის ვადით ჩამოერთვას. Рецептис гараше ამის რეალიზაცია პირდაპირ ითვალისწინა სისამართლის პასუხისგებას და 15-დან 20 წლიდან ფარმაცევტული საქმიანობის აკრძალვას. რეალიზაციაში შეტანილი იქნება ბეფედრონის, ნოფედრონის და სხვა სახეობები, რომლებიც შესაძლოა ფარმაცევტული აფთიაქებიდან მოხდეს რეალიზაცია რეცეპტის გარეშე. ინიციატივა, რომელიც ძალოვანმა სტრუქტურამ ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად შეიმუშავა, დღეს მთავრობის ხდომაზე განიხილეს. დავით სერგეენკოს განცხადებით, კანონპროექტის დამტკიცება ერთადერთი საშუალებაა იმ უკონტროლო სიტუაციის დასარეგულირებლად, რომელიც სააფთიაქო და სუროგატული ნარკომანიის კუთხით არის შექმნილი. არსებული მდგომარეობა შეიძლება შეფასდეს სააფთიაქო ნარკომანიას სურსო და სუროგატების ნარკომანიას, როგორც უკვე უკიდურესად შემაშფოთებელი და შეიძლება ერთად კატასტროფული. როდესაც ქიმიური, ხელოვნური პრეპარატებით ნარკოტიკული ფრობის გამოწევა უკვე იმდენად იაფი და მისტომადი გახდა, რომ მასიური ხასიათი მიიღო. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, კუსტარულად დამზადებული ნარკოტიკული საშუალებების, ეგრეთ წოდებული დეზომორფინის, ნიანგისა და ამფეტამინების მოხმარება საქართველოში 2009 წლიდან გახშირდა. მათ დასამზადებლად საჭირო ქიმიური ნივთიერებების, კოდეინის, ეფედრინის, ფსევდოეფედრინისა და ნორეფედრინის შემცველი კომბინირებული საშუალებების შეძენა აფთიაქებში დღეს ადვილად შესაძლებელია. კომბინირებული საშუალებების გაცემა კი ფორმა 2 რეცეპტის საფუძველზე უნდა ხდებოდეს. მომხმარებელთა დაცვის ასოციაციაში აცხადებენ, რომ ნარკოტიკული და ფსიქოტროპული ნივთიერებების რეცეპტების გარეშე გაყიდვაზე სანქციების გამკაცრება აუცილებელია. ფედერაცია მთავრობას ინიციატივითაც მიმართავს. ფედერაციის თავმჯდომარე მადონა კოიძე ამბობს, რომ გარდა ნარკოტიკული ნივთიერებებისა, ექიმის ნებართვით უნდა მოხდეს ანტიბიოტიკების გაყიდვაც. მისივე თქმით, მნიშვნელოვანია კანონმა დაარეგულიროს ექიმებსა და აფთიაქებს შორის დადებული ხელშეკრულებები, რადგან ხშირ შემთხვევაში მათ შორის ერთგვარ გარიგებას აქვს ადგილი. არ ვეთანხმები, რომ არის ხელშეკრულება დადებული აფთიაქებს შორის და ექიმებს შორის, სადაც ექიმი წერს ისეთ წამალს, სადაც მას გარკვეული მოგება ერიცხება პირად ბარათზე. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივას დადებითად აფასებს ნარკოლოგი გელა ლეჟავა, თუმცა მიიჩნევს, რომ კანონპროექტის დამტკიცების შემთხვევაში სახელმწიფომ ნარკოდამოკიდებულ ადამიანებს ხელი უნდა შეუწყოს და მათ ეგრეთ წოდებული მეტადონის პროგრამაში ჩართვა შეღავათიან ფასებში შესთავაზოს. ლეჟავა იმასაც ამბობს, რომ კანონპროექტის განხილვაში ყველა მხარე, მათ შორის აფთიაქარები, ნარკოლოგები და ფსიქოლოგებიც უნდა ჩაერთონ. უნდა შეიქმნას სისტემა, რომელიც გაართულებს აი ამ საქმიანობას სააფთიაქო ქსელში. ჯერ ერთი არ უნდა გადადგეს მხოლოდ აფთიაქის გამყიდველს. აუცილებლად უნდა მოხდეს მთელი პირამიდის ამოღება და კიდე ერთი რამ, ათასობით ნარკომანი, რომელიც როიტყან წამალზე ზის და რომელსაც ამ წამალს ახლა წავართმევთ, იმად მიმართ საჭირო გარკვეული ღონისძიების გატარება. ჯანდაცვისა და შინაგან საქმეთა სამინისტროების ერთობლივი ბრძანების საფუძველზე მიმდინარე წლის 16 ოქტომბრიდან 1 დეკემბრამდე 27 აფთიაქში განხორციელებულმა ინსპექტირებამ გამოავლინა, რომ რეცეპტის გარეშე კანონმდებლობის დარღვევით 3,457,946 აბი კოდეინის შემცველი კომბინირებული პრეპარატი გაიცა. ინიციატივას, რომელიც დღეს მთავრობის ხდომაზე გაიტანეს, საკანონმდებლო ორგანო უახლოეს მომავალში განიხილავს.